მოგესალმებით, მოგესალმებით პატრიცემულო მაყურებელო, ეთერშია ჰამლეტ გეგიას და გივი სიხარულის საავტორო გადაცემა სამშობლოსათვის. მე ყოველ ჩემ გადაცემაში ვამბობ, ეხლაც მინდა ვთქვა, რომ ეს ისეთი თვითონ დასახელებაა და ისეთი სახელია გადაცემის, რომ აქ ეხა ისეთ კაცს ვერ მოიწვევ. აი, უბრალოდ თუ დადის ამ ქვეყანაზე, გინდა დიდი სპეციალისტი იყოს, გინდა აკადემიკოსი იყოს, გინდა რაც გინდა იყოს, დიდი მსახიობი იყოს, მაგრამ თავის სამშობლოსაც არ იყოს, არ უყვარდეს თავის სამშობლო უზადოდ და არ იყოს აი გმირული სულისკვეთების ადამიანი, ანდა კიდევ შემართებული თავისი ეთის ბედნიერების. ეხლა გუშინა ჩვენ ძალიან კარგი სტუმრები ყავდა და მე შეგვიძლია რომ ხვალმეთი ძალიან საინტერესო სტუმარი გვეყოლება. მართლაც მე მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ ეხლა მე გვერდზე მიზის კაცი, რომელიც თავისი რაინდული სულისკვეთებით კაცური სიარულით ამ ქვეყანაზე, ყველა ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ ეს მამაკაცად ყველა არიბადება რა. შეიძლება დაიბადო მამაკაცური რაღაც ყველაფრით, მაგრამ მამაკაცი არ იყო. მამაკაცი რო იყო, ეს სულ სხვა რამეა რა. მამაკაცური თვისებების მატარებელი უნდა იყო, ვაჟკაცი უნდა იყო, რაინდული თვისებების მატარებელი. რაინდობა ის კი არ არის გენოსვალი, ვიღაცას მუშტი დაარწყა და გააგორო და კარგად ჩხუბობდე. ეგრე ძალიან კარგია, რომ იცოდე, მაგრამ არ უნდა დაჩაგო, არავინ. მამაკაცი ის არის, ვინც სულის გაჭირებაში შედის. აი იმათ რუსებს რა კარგად ნათქვამი, სასტრადანია. სასტრადანია. სხვის არა, თანაგზობა სხვა არის. კიდევ სხვა არის. სასტრადანია. რო შენ შედიხარ იმის სტრადაეში იმისნაირად იტანჯები იმისნაირად იტანჯები განიცდ. აი ეს არის. ხოლო მამაკაცი და ვაჟკაცი ეგ არის, თორე ეხლა ბოდიში ვიხსი და ახლა მე მთელი ჩემი ცხოვრება ჩხუბობდი და კარგათაც ჩხუბობდი, მაგრამ მე ვთვლი ასე, რომ ვირზე უფრო მაგრად წიხლებს ვერავინ ვერ ტრინკებს ვერისთვის და უკვე ვერ მიეკარები, ასე იგი დაგანდა. აი ვირებით გადაშენდეს ფათაშორის კონკრეტ შეტერია. ხო, ეგეც აღარ არის ანუ და კიდევ ერთხელ ვიზახი, რომ მამაკაცობა არის ის, როცა შენახარ კეთილშობილებით სავსე, სხვისი გაჭირებით რო ცხოვრობ, სხვისი სიყვარულით რო ცხოვრობ. და რამდენი მითქვია ჩემო ამლეთმე გადაცემებში, რომ ესეთი კითხვა დამისვია ხოლმე. სხვადასხვა ხარ, რამდენ არხებზე ვარ მე, არ ვიცი რა. მე მგონი არც ერთი ტელეწამყვანი იმდენ არხებზე არ არის, რამდენზეც მე ვარ, ხო? სადაც ტელევიზია გაჩაკუნდება ყველგან მე ვარ. ხო და ამდენი მითქვია სხვადასხვა არხებით, რუსთაველურითაც თქვი ეს, იმედითაც, მაესტროზეც, ყველგან. რომ დავსვი ესეთი კითხვა, ვინ უფრო ბედნიერია, ვინც უყვართ? თუ ვისაც უყვართ? და მე თვითონ მე გავეცი ამ კითხვას. უზადო ბედნიერება, როცა შეგიძლია რომ გიყვარდეს და რა ის, როცა შენ უყვარხართ. აი როცა შენ გიყვარს, გინდაც იქეთ ამხარა შენ არ უყვარდე. უბედური ის არის, ვისაც არ უყვარხართ, ხოლმე ბედნიერი ის არის, ვისაც უყვარს, ხო, მიზონა შეუძლია. ეხლა რატო ვთქვი ეს შემო კარგებო? დღევანდელი ჩვენი სტუმარი არაფრით ნაკლოვანი არ არის, არც როგორც ასე ვთქვა, დამტყმელი კაცი, მოჭყუბარი, ძლიერი კაცი. მაგრამ აი ზუსტად იმ თვისებების და იმ ხასიათის მატარებელია, რომელსაც მე ვილაპარაკე, რომ მამაკაცი რო უნდა იყო, რო იყო მამაკაცი რო იყო. აი ამ თვისებებს უნდა ატარებდეს და ყველა ამ თვისებით არის შემკობილი ბატონი დავით ინჯია. და მინდა გითხრათ ერთი რამ. მე ძალიან ბევრი მილიციის უფროსები მყავდა, ძმაკაცები. ადრე უბეხესი თავზასცემდა ხალხს, უბეხესი უფროსები მყავდა, ძმაკაცები, მეგობრები. კაგების მინისტრის მოადგილე, კაგების მინისტრი იყო, მაგალითად, აზორ მაისურაძე ჩემი ძმა არის დღევანდლამდე. ძალიან კაი კაცი იყო კაგების მინისტრი აჭარის აზორ ჯაიანი, ჩემი ძმა იყო. და რა ვიცი, ეხლა რატო ვამბობ, რატო უსავ ხალხს ამას? შენ მამაკაცი იყავი და კაცი იყავი და კაცური თვისებების მატარებელი, სადაც გინდა იქ იმუშავე. გინდა პროკურორი იყავი, გინდა გაუმძლებელი. ხო, ხო. მაგრამ და თან ერთი რამ მინდა გითხრათ ჩემო კარგო, ხა მე მაგას არ ჩამ, მე მითხრა რომ კარგად მოგეხსენებათ რა ცხოვრებას გავიარე. არც მალავ ძველ ბიჭობდი კიდეც, ყველაფერი იყო ხო ჩემ ცხოვრებაში. ეხლა ქურდული სამყარო რაღაც 90% ქურდების ვორი ვრამკი, სიმონ ეს კანონიერი ქურდია. შეკრულები იყო კაგებესთან და ევედესთან. ეს ყველა მიცის ბწყინვალეთ. ისე ვერ იქნებოდი კანონიერი ქურდი. იყვნენ ეგეთი რამდენიმე კანონიერი ქურდი. და ისინი დღეს ოცხები აღარ არიან, ზოგი ააფეთქეს, აი ჩემი მეგობარი არ მინდა იმის გვარი და სახელი თქვა, ყველაზე ახლობელი ძმაკაცი მყავს, მეგრელი კაცი, ვაშკაცი,
თავის ძოზე პირველი დამწყველი და ყველანაირად გამართული კაცი. მისმა შვილმა, ნუ აი არწივი ყავდა შვილი, ბიჭი კი არ იყო, არწივი იყო, არწივი. რაღაცა ნუ მე აი ესე გადაუხვია და ქურდულ სამყაროს და ქურდი გახდა. რო გახდა ქურდი, მთელ მოსკოვს აზანზარებდა. ხო და რამდენჯერმე დაიჭირა ჯურგუმლებში ჩააგდეს და შეესთავაზეს, რომ ყოფილიყო აგენტი. მაგრამ ეს თავის მეგრული ხასიათით ვერ გადაიბირეს. აი როგორ დათა თუთაშხია ვერ გადაიბირეს ვერაფრი, ესეც ვერ გადაიბირეს. თავის სახსთან მივიდა, სახს აშენებდა, აბა დაცვები, რამე ხო იცი ამ ქურდულს აპარო. რა პატივსაცემი ყველაზე შინოდა მაგრამ იყო ნაღდი, სუფთა. პულზე დააჭირეს კაგებემ და აფეთქეს. აქედან მორალი რას ვიძახი, თუ მართალა კანონიერი ქურდი იყავი და მართლა იცავდი. თუ გადარჩი. იმ კანონებს ვერ გადარჩებოდი და თუ გადარჩი, ყველაფერი ნაცელია. გამიგეთ ახლა. ანეკდოტიც ხო არის, მაგალითად, არა მე გადავრჩი. აა, ეგი, კარგი ანეკდოტია, ძალიან კაი ანეკდოტია. ახლა მე რა მინდა თქვა კაც. რა თქმა უნდა, ერთი რამე იყო, ახლა ბატონი დათო დამეთანხმება, რომ აი ეს ქურდული სამყაროს წარმომადგენლები ვიცი ყველა კანონიერი ქურდები 90% მაგათგან ნიჭიერი კაცი იყო, არტისტები იყო, ნიჭიერი კაცი. ორატორული ნიჭი დაჯილდოებული სახა, მე საქმის გარჩევებზეც ყოფილვარ ამბავი. ისე არჩევდნენ საქმეს რუდენკო გეგონებოდა საბჭოთა კავშირის პროკურორი, მაგიჟული არ იყოს. იყოს. ხო, აუ როგორ გეკაცება, თუ გინდა ჯაბაიოსელიანი. ჯაბაიოსელიანი ქურდი იყო, ხო? მაგრამ ამავე დროს ხედავ თუ ნომრიანი კაგების აგენტი ყოფილა, ბროლ დამკიცდა რა, რომ გამოაცხადეს. და ნიჭიერი კაცი იყო უდაოდ, მანერები გონდა თან უშიშარი. უშიშარი იყო რა, მადორიაზე არასებობს. შიში მაგ კაცს საერთოდ არ ქონდა. ხო და რა თქმა უნდა ის ქურდიც რო იყო და კანონიერი ქურდი, აი რაღაცა ნიჭი გინდა ძალიან და იცოდი, მაგარი უნდა იყო, ახლა იცი რა, მაგ რატო ის 200 მილიონი ქურდმაცაც აბარა, ხო არ დაასახელეს ეს ქურდად და იმათ, ხო? აი კანონი. ახლა რატო დაიწყეს? კიდევ ერთხელ ვამბობ, გინდა პოლიციის უფროსი იყავი, გინდა ქურდი იყავი, გინდა ექიმი იყავი, გინდა არქიტექტორი, კაცი უნდა იყო. კაცად უნდა დაიბადო. ყველაზე ძა მთელი ჩემი ცხოვრება მეზღებოდნენ აგენტები. აი, ნამიროვანი აგენტები რო ყავდათ და თელი ამბავი და ფულს უხდიდნენ, ფულს. ხო და აგენტი რო არ ყოფილიყო, ერთ საქმეს ვერ გახსნიდნენ ესე. ერთ საქმეს. იმიტომ რომ ყველაფერი აგენტია. მინი ყველა აგენტები? ჩვენიერი ხალხი, ჩვეულებრივი მოქალაქეები. ესე აქედან მორალი. სადაც გინდა იქ ვმუშავე, მაგრამ მამაკაცი იყავი თორე, კაცი და ვაჟკაცი კაცი და აი ესეთი უბედურება სულ არც აღარ მუშაობდა. ენის მიმტარი ხარ და ნამდეზღებელი, მაგას სიკვდილი ჯობია. მაშინ ბატონ დავით, თქვენ ამ კუთხით სამწუხაროდ არ ვიცი როგორ სამშვები 4-ჯერ მილიციის უბრალოდ სამართავს ვამბობ რა და ინსტიტუტი იყო ჩამშვებების, მაგრამ დაკანონებული იყო. მე მგონი არ იყო დაკანონებული იყო გარკვეული ნაწილი, აბარა ნამიროვანი აგენტი ვინც იყო დაკანონებული? ოფიციალურ თანამშრომლად თვითონ აჰარა ნამიროვანი აგენტი. Ну, их тави сахелები ქონდა მაგას თავისი პირადი საკაგახშელი ქონდა და ვეფხია, ვეფხია ფერმ ერთი ქურდი ვიცი. და სინამდვილეში იქ ციცინო ერქვა იქ, რა ქვია, კაგებაში. ციც აგენტი ციცინო. არა, ჩაშვების ინსტიტუტი რომ ყოფილიყო მთავრობამ რომ შექმნა და დავაკანონეთო, ეს რას ნიშნავდა? მე ვერ გავერკვია, მაგრამ თქვენ რო არის. ეს როგორ მე არ ვიცი ახლა ამათმა როგორი ახალმა მთავრობამ ამ კარარ ყოფილმა, არა, ეს თავი რა არის? ესე იგი დავაკანონოთო? არა, დავაკანონეთო ჩაშვების ინსტიტუტი და როგორი ჩაშვების ინსტიტუტის დაკანონება, ის ჩვეულებრივად ძველ საფუძვლებზე იყვნენ ისინი გამაგრებულები, ჩვეულებრივი გადაბირება, პირადი საქმეების შექმნა და არაფერი ახალი კანონი არ შეუკვეთა. არაფერი ახალი კანონი არ არსებობს და შეიძლება ეს არც გაფორმებული იყო, მაგრამ ეს პირად სეიფში, არქივში მუშაობს, ეს შენი საქმიანობისათვის გამოსადეგი ხალხია, მაგრამ პრინციპში ეს ერთია. ხო, მაგრამ ერთი რამე მოხდა ოფიციალურად, ესე იგი იყო ეგრე. ჩავიდინეთ დანაშაული ჩვენ ათმა. მე წავედი და ჩაგიშვი თქვენს უყელა და ვთქვი, მოყევი, მე თავისუფდები და თქვენ მიდიხართ ციხეში. ეს ოფიციალურად. და ადრე იყო ეგრე. საათაშვილი იყო. ესეთი არ იყო. ადრე არის. მაგათი მასეთი არ იყო. საათაშვილი მოი ინფორმაციას მოგაწვდი და ის არ გამოჩნდებოდა და ჩვენ მე იმის და ხო მე იმის და მიხოდით იმას გოტებს უკეთებით. ეს ამათ კიდე პირდაპირ ჩაუშვე შენ გარეთო ჩემ მოჩდი. გამოჩდი კიდე შენ გარეთ ჩემი ესენ ვიდან ციხეში. ახლა რა მინდა თქვა? ა ბატონ დავით წავს ძმა ჩემი მეგობარი კაცია ფრიდონ იჯია, რომელიც რუსეთში სწავლობდა, რუსეთში იმოღვაწევა, მე მინისტრი იყო, აქ დეპუტატი იყო, რა ვიცი, ყველაფერი იყო და უნდა გითხრათ, რომ ისეთი რა რუსულად გაზრდილი კაცი იყო და ისეთი შეუპოვარი რაღაცა.
რამდენიმე რომ გადარჩა დაჭერაცაც უბედურება და ყველაფერს დათოს იმით მოხდა რა მე შეობი იმენა დათო ბიჭო სხვა არის ჭკუის კაცია ეს არის კაცმა ქიციციციც კიცმა ცურიც იცის ვის როგორ დაელაპარაკოს ვის შეუტიოს ვისთან ცოტა რაღაცა დათმოს და ის არა ის პირდაპირა წემოდა და ეხა მე გეტყვით მაგა რაღაცას დათო დაიჭირეს რა ანუ ეს ყველა მიცისო ციხეში გაუშვეს ხო და დედამისთან არის დედამისი ლეჩხუმელი ქალია ხო და თამოყარე ხო იცი ესეთი ლეჩხუმელები ხო იცი ვინც არიან ბიჭო ეს სვანი ლეჩხუმელი სვანები ესე ეს რაჭველების უ გადამბულია ლეჩხუმი რაჭა ეს ხო და მოვიდნენ ბიჭო დასაყვანად ამის ღამე ღამის 4 საათია ხო დედამისმა დედა უტირა შეუტია ხო იცი ის როგორ გაბედეთ ეხა მოს მაგრამ მე ხა მიხვდა რომ შვილი უნდა წაიყვანო და შემოუტერები და უთქია დედაო ეხლავე წადიო სიბნელეში წადიო დღე არავინ არ დაგინახოსო დაგიჭირესო შენ გესმის ბიჭო ქართველი ქალი რაზე ფიქრობ და იქ არ თამოყარეობა უყურეს აი ლეჩხუმელი ქალის რომ არ უნდა და რომ თავის შვილი დაპატიმრებული ვინმეს ენახა გესმის და ესე გააცილა გააცილა და 4 დღეში ისე მიიღო თავის შვილი უკან იმიტომ რომ დათოის კაცი არ არის რომ ვინმე დაჭაგროს ისე რომ ამან საპასუხოთ ბოდიში ამ სიტყვაზე და დედა უტიროს და დააჩოკა ისინი და მაინც გამოვიდა ბოლოს თავის ძმა ისევ დეპუტატი ამან გახადა და ესე წაიყვანა თავის ხორება ეხა მე რა მითხა თქვა ხავლეთ შენმე დღეს მეუნება სულ მარიგებ ხოლმე შენ ეხა აი ზოგჯერ მარიგებ პირდაპირ ეთერში მერე კიდე რო შემიყვან კაბინეტში 2 საათი მეუნები კიბჯერა შენი ყველაფერი მაგრამ მე მაიც მივრეკავ ხოლმე მერე შევა ხო ხო ეხა დღეს ძალიან კაი რამე მითხარი რა ოღონდ ვერ შევასრულებ მაგას ოღონდ ძალიან კარგად მითხარი ოღონდ ამ აი შენ ამ ხელა ჭკუა გაქ გან არ ვიცი მეც ვიცი ეგ მაგრამ ვერ ვჩერდები დღეს მეუნებოდა რომ კაბინეტში დათო შენც იყავი რო გივიო ბიჭო შენ ამათო ამ არასამთავროებსო აგინებ ხო ამ ბოკერია სოლიდან დაწყებული ის უყელასო და მიწაში როდებო შენ რაც უფრო აგინებ მაგათო უფრო მეტ ფულს აძლევენ მე საზოგადოებრივად უფრო მეც იღებენ რატო მეც კიდე იმიტომ ჩემო გივიო რომ ეგენი მაგაში ფინანსდებიან მაგაზე ზუსტად რომ შენერი არიფები ააყეფონ შენ იჩუბო აქეთ იქეთ აესეს და იმათ ეს ეთრობათ ყველაფერი საქმეში და ეუნებია ყოჩახ სულიერ ყოჩახ რომ გამოიწვიე კარგი ქენით მაგრამ ეხლა მარა დღეს მე გითხარი და იმ დღესაც გითხარი კაი მე მესმის მაგრამ გავჩერდი უყურე იზახია რომ ქალმა ქალი უნდა მოიყვანოს კაცმა კაცი და ეს არის ბედნიერება ჩვენი ერისთვის იზახიან ყველაფერს სიბინძურეს რაც შეიძლება რომ თქვან ქართველ ერზე და მე ვარ გაჩუმებული. შენც გაჩუმებული ხარ, ესეც გაჩუმებული. ხო, კაი, თუ ამოვიღეხმა, ესე იგი იმას ფული უფრო უორმაგდება, მაგრამ არ ამოვიღეხმა. მე რა ხდება, ესე იგი ჩვენ ვიღა ჩმორები ვართ უყველა და მაგათი გადის და ყველა გაჩუმებულები ვართ. და ხმას არ ეხა დათო ეგრე ხოა ჩემო ამლეთ, არა? აი, ესე იგი, რა დღეში ვარ? გაჩუმებაში გეთახო, მაგრამ მე მათ ხოთა შორის არის აიკიდოს პრინციპი, რომ ისა თავზე გესხმიან, გაიგე, მიმართულებას უცვლი და ამ დროს ეს ძალა მათ უბრუნდება. მაგას აკიდე შეიძლება. ხო, მესმის. ესეც პოლიტიკა არის. ეს რა ხო, არა, მესმის. ხო. მეორე ხარ, სხვა შორის, არის ჩარეცხვის ორი პრინციპი. ერთი, როდესაც მართლაც რესხავ და უშავ ჩვენ ჩარეცხვა ხო უნდა და იმ ყოფილი თავობა, ჩვენი კულტურა, ჩვენი თავობის და ასე შემდეგ, ხო? არის მეორე ჩარეცხვის ფორმა, საერთოდ კურატორებას არ გაქცევენ. ყურადღება ეს უფრო დიდი საშედელებაა, იმიტომ რომ ვიცი, ჩემო კარგო, მაგრამ როდესაც უკვე ესე მძაფრად გას ეროვნული ღირსების შეურაცხყოფა, საფურთხება სულში ქართველობის, მორალურად დაცემა ერის, მაშინ უკვე გაღარგავ, ეგ ვერ მუშაობ. ეხლა არის რაღაც საზღვარი. ხო, ეხლა ხო საზღვარი, ეხლა გითხარ, მაგარი რაღაც გითხარ რა. ეხლა დღეს კორძაიას უსმენდი ამ გათახსებულ კალს. ესე იგი რა ამბავში იყო უნდა გენახა და რა თქვა ხო იცი მოლოს. იქნება ქმართან სექსი როგორ მეკრება რამდენჯერო ისეც დამითვალოთო. მეჭიაური ძალიან მიყვარს. კიდე ვიძახი მეჭიაური იმ კამანდაშია, იმ კამანდა ქართულად გუნდი. რომელ გუნდსაც მე ჭირივით ვეიძღები ხა აზე ვარ, რა ხართანაც მეგობრობს ხო ეს ოცნება, ჩემი მტერილი ეს ძალად მწერლები და ძალად პოეტები ერთად შეკრებინი, ხმითო ხელოვანები და კუცო უკიცინებენ ივანიშვილს.
და პირველი რო ეგენი გაიქცევიან როგორც კი ივანიშვილი ცოტა ცუდად ეკნება საქმე ეგენი არიან ხო და მეჭეული ხარ ჩემი მეგობარი ხო ვერ იქნება იმიტომ რომ იმათი ძმა არის კიდე ვიძახი ვენაცვალე მაგ მეჭეულ ჯიგარში ვაშკაცი კაცია მაშინაც გახსოვს პირველ თო შეუტია სხვა ტელევიზიით თქვი რეასეთი დაბკაცმეთქი რა ისე კარიკატურა დახატეს მაგის ვის კარიკატურას ხატავთ მეთქი ჰოლივუდის სახეები რო იყო შვილებს ვიცავარ თუ არ გადავიღო ისე მომწონს შესაძლოა როგორც მამაკაცი ნაღდი კაცი ვაშკაცი და ვაშკაცურას ეძახის ყველაფერს და პირში გეუნება და ეხა და კარგა უთა მეტეორმა ეგ ჩვენი საქმე არ არის ეგ შენი საქმეა შენ უნდა დაითვალო რამდენჯერ გეკნება სექსი შენ ქმართან ესე იგი ეს გახცილი ქალი ეს გათუჭებული ვიღაც ეს რესპუბლიკელი და ეს დათო ბერძენიშვილი და ლევან ბერძენიშვილი ერთხელ არ მახსოვს შენ კარგად ის სუსაპრაგეთში დავდივარ და იტალიაში ერთხელ არ მახსოვს თვითონში ყოფილიყავ ეგრო არ ამოვიდეს ანიკეთ მიდის არაკეთ მოდის ეს პირველი აგენტი ევროკავშირის მასონების იმერის რა ქვია რა ყველაფრის ხო და ეხლა ამიტომ თქვა მოდი შევეშალ მაგრამ გინება არ დაუწყოთ მე ამიტომ თქვა ჩემო დათო რო აი ახლა გეკითხებით რა ქალი რომელიც გამოდის ამას იძახის ბიჭო და გაკირის რომ ეს არ უნდა იყოს აი რა შეიძლება მაგ ქალზე ითქვას აი მაინტერესებს რა არის იცი აქ საუბარი არის ალბათ ქორწინების ინსტიტუტთან ხო მაგაზე სხვადასხვის ორი მიდგომა არის ერთი მიდგომა არის რომ ეს ხო ჩვენთვის კავკასიელებისათვის ისედაც გასაგები არ და ჩვენ ამას არასოდეს არ დავუშვებთ, ხო? არის ასეთი მიდგომა. მეორე მიდგომა არის, რომ აუცილებლად კონსტიტუციაში უნდა აისახოს. ეხლა კონსტიტუციაში ასახვით, ჩვენ საქმეს ხარ ვაფუჭებთ. არაფერს ვარ გიკრძალავს, შეშორისო სამართალი რომ ჩვენ ეს კონსტიტუციაში ავსახოთ, არ გიკრძალავს, ხო? აქედან გამომდინარე, საერთოდ ამას ენათად საუბრობ, ცივილიზაციის განვითარება, ხერხემალი, იყო ეკონომიკური ურთიერთობები, საბაზრო ურთიერთობები და ბიზნესი. და ბიზნესის ხერხემალი არის და იქნება ყოველთვის დაზღვევა. თუ ბიზნესი არ არის დაზღვევა, რატომ არ ვითარდება ჩვენთან სწრაფად სოფლის მეურნეობა? იმიტომ რომ არ არსებობდა დაზღვევის სისტემა. აი, რაჭვიანი კაცი ხარ, საიდან მოუვარე ბიჭო, საღო? ჩვენი საზოგადოება უნდა იყოს დაზღვეული, დაზღვევოდეს ვერც ერთი პარტია, ვერც ერთი ძალა, როგორც არ უნდა შეიცვალოს თანასწორობა თუ ზონასწორობა ცივილიზაციის სხვადასხვა კუთხეებში, რომ არაისახოს ჩვენი მოსახლეობის იმ ტრადიციებზე, რომელთაც ამაყობს კავკასიელები, ქართველები და საერთოდ მე მგონი რუსი ხალხის ამაყობს, იმიტომ რომ მახსოვს ერთ-ერთი მათი ლიდერის განცხადება, რომ ჩვენ კი ბატონო ამას შევეგუებთ და ახდეს ფორმულა, კავკასიელები ვერ გვაპატიებენ ამასო. და იმათვისაც კი რუსი ეს ლიდერებისთვისაც კავკასიელები და ქართველები ვართ ბასტიონი, როგორც ქრისტიანული სამყაროს ბასტიონი. აუ, რა კარგად, რა კარგად ამოაყალიბეთ. ჩვენი ოჯახის მდგრადობის დაზღვევის ინსტიტუტი არის კონსტიტუცია, სხვა ფორმა. კი ბატონო, დიდი სიამოვნები. ჩვენ შეგვიძლია დავაზღვევთ საერთაშორისო სადაზღვევო კომპანიებში, თუ იმე გაბედავთ და შეურაცხყოფთ ჩვენს დაუშვათ ოჯახებს, ჩვენს მრწამ, ჩვენს შეხედულებას, მაშინ გადაიხადონ მილიარდობით დოლარი. სიტყვა ძმა, ასეთი დაზღვევა არ არსებობს. ერთადერთი არის კონსტიტუცია, ამიტომ ჩვენ ამეთ არაფერს არ ვაფუჭებთ, ჩვენ ევროპას ავცილდებით, არც რუსეთს უცხადებთ ომს, მიუხედავად იმისა, რომ ოკუპანტი არის და მე ფიქრობ ის პირებული ფორმა, ამიტომ მე გივის იმ ფორმულაში ვეთანხმები, რომ აუცილებელი არის ამ შედეგი. ბიჭო, ამის ჯული არ იყოს, რა კარგად ჩამოყალიბე, აი ბიჭო, თავს ვიზღვევ ძმაო, რა გინდა? დაზღვევა მთელი მსოფლიო თავს იზღვევს. აგეთ წადიეთი დაგზანე ამერიკაში რამე ტვირთი იმითი გემით. სანამ არ დაზღვევ, არ გიდებენ გემზე. კი, გეუნებიან რომ ჩვენ არ ვაგებთ პასუხს მაშინ, არა გეუნება ძმაო, დაზღვიებსო. შეკაიგაცო, ტვირთს აძღავენ და ხო, ჩვენი ჩემი ერის მამაკაცური ჯუჯები და ქალის ოჯახის და მამაკაცის ოჯახს ამბა რომ დავაზღვე რა მოხდა მე? კერც აძღავენ, კერც აბა ასოებსაც აძღავენ და რა მოხდა რომ ეხლა ჩვენ ოჯახი დავაძღოთ კონსტიტუციის დონეზე? აგე დაუძღვევლა და იმათ აგერ მეზობელი მყავდა ყველაფერს მიცავარ. ნიკო, ნიკო, პატარა ბიჭი იყო, ბიჭო, რაღაცა ნორმალური, მაგრამ დაიწყო სხვა რაღაცა სხვადასხვა ერთეცვა ხომ. ნიკო ერქვა. ამას ინებზე ხედავ ვიღაც ეძახის. ნანიო, ნანიო. დაძულ არ იქნება. ვიღაც ბიჭი პედერას. და გამოიხედა, მოვდივარ, აკსაყურე, აკსაყურე. აგე ნიკო გახდა ნანიო. აი ეგრე დაგვემართება, გაუბედურდებით. თუ არ იქნება გაუბედურების პირას დგევარ, შემოგივი. დგევარ. ეს ერთადერთი ის საშუალებაც ახლა გამოძებნა ქართულმა დემოკრატიულმა პარლამენტმა ალბათ ეს იყო რომ ძირითად კანონში კონსტიტუციაში დაგვიფიქსირებინა
შედალო შვილიშვილო მეც ხო არაფერს არ ვიტყობ განსაკუთრებით სახში რაც გინდა ისაკეთე ხომ? სახში რაც გინდა ისაკეთე თუ გინდა თავზე დაიმხე ყველაფერი მაგრამ ეს ერთადერთი მართლა ისეთი ნორმალური ცივილური მიმართ მიდგომაა რომ კონსტიტუციაში დაფიქსირდეს ეს რომ ამ თქვენ გესმით ბატონო დავით რა ფულებს უნდა უხდიდეს ევროპა და ამერიკა? ამერიკა დიდი ფული რო კორძაია თუ რაღაც გვარი ხალი ნახალოკელი ესე იგი ხო შეცვენია ხო ყველას ეძღება უბანში ხო ყველას ეძღება ისინი ხო ყველას ეძღება თბილისში ხო ყველას ეძღება საქართველოს მაგრამ ვინ აირჩია ერთუთი რა ფეხებზე იყიდებს ყველაფერს იმიტომ მიხელა ფულს იღებს და თან დეპუტატი თან ისა და ფიქრობს აი თქვენ დედასოფლის საქართველოს ფეხებზე აკიდე რა თქვენი ქართველობა შვილი რა დათურგუნული რა იყოს თუ ყავს ბიჭი თუ ყავს ის ბიჭი ის რანერი ისდება აუ ბიჭო აი არ მოდი ასე ვთქვა ჩემოგები კორზაი არ აურჩია ნახალოკელებს მოდი ნუ მევაკენე არა აურჩევიათ არა ბიძინა ივანიშვილი აირჩიეს ხო ეგ მემეს და ბიძინა არ მეიყვანა ბიძინა არ განაცხადა ნახალოკელებს მაგრამ მაზეა ნახალოკელებმა ეს ამიტომ არა მე ბიძინაზე სულ ამბობ რა ძალიან ბევრი შეცდომა მოვიდა მაგაც ძალიან ბევრი აი უამრავი შეცდომა და ის ამბობს მაგრამ რა დაუშა მაგრამ კიდე ვიზახი რა იმდენი სიკეთე გაუკეთა საქართველოსო და ეს ნაძირლებიც რომ მოაცილა რა რომ გავმარჯოს მაკაზეთი ვაცალოთ იქნება კიდე მოქმედოს რაღაცა რაღაც გააკეთოს საქართველოს არა მაგის რესურსი ნამდვილად გააჩნია ხო რა ხო თორე ისე აბა ეხლა უყურეთ აიღე ეხლა პრეზიდენტზე გვიძახა ავირჩიოთ ავირჩიოთ თუ არ ავირჩიოთ მე წავალ საქართველოსთან აიღე ხალხმა იპიკატო ბიზნეს ღმერთით უყურებდნენ მოდი რა ავირჩიოთ ეს და ახლა ბიზნეს უნდა აიფიეს აუ მერი ქალაქის უნდა იყოს ის რა ქვია რა გველია? თათო ნარმანი. ნარმანია. აუ თუ არა და ნარმანიას მერობა. აიღეს და ეს შენი ნარმანიას დანიშნეს. ძალი დანიშნეს. აი ეს მინისტრი უნდა იყოს. ახლა ეს აგვარიასა ქალი როა იმების მინისტრი რა ქვია ჯარის? თინა. თინა აგვარია. ხო. აი ხიდა შენი მინისტრი უნდა იყოს აერთია მინისტრად. ესე იგი რა რა გამოდის ისი ყველაფერს მიცავარ? სუყველა ეს ხალხი ძალად შეტენა მთავრობაში და პარლამენტში და ყველგან ბიძინამ. ბიძინას სიყვარულით ხალხმა წავიდა დათმობებზე და უამრავი ნაგავი აირჩია სხვადასხვა ზოგი პარლამენტში, ზოგი თანამდებობაზე. ეხლა ის როარი, მსახიობი როა, მსახიობი. რუსთავის თეატრის წამყვანი მსახიობი როა, პაპუაშვილი. ვაჟკაცი ბიჭია, ბიჭო, ეხლა უსმენ რა. კაცური კაცია გესმის და იცი როგორ წრება გული დედას ვიცავენ ეგრო პარლამენტში ახლა გეტყვი რაღაცას ნეტა შეიძლებაოდეს რომ პარლამენტშიც იყოს ეგეთი ვაშკაცი კაცი იყოს პარლამენტში მაგრამ აუცილებლად ბიჭო თეატრში პირველი წამყვანი მსახიობი უნდა იყოს როგორ შეიძლება დათო პაპუაშვილი დათო ქვია თუ ზაზა პაპუაშვილი მსახიობი არ იყოს ბიჭო რუსთავის თეატრის წამყვანი მსახიობი და ვიღაცა მაიმუნები მასხრები დღეს ვითომ მსახიობები არიან გული მერევა რო უყურებ აი ხა ის ზაზა პაპუაშვილი კაცოდა დგას ბიჭო ვაშკაცურად რა გამიგე მარა ის ერთი კაცი აძინ პოლე ნივოი რო უყურებ თო ის ზაზა პაპუაშვილი რო ჩხუბობს და ყვირის და ნერვშიჩიც გვერდზე უნდა ადგეს მეორე მესამე მეათე მეოცე ოცდამეათე თან შემდგომში რა ზაზა ყველა გაჩვენებულია აი ამას ვერ ვიგებ და ვიღაც ბარამიძე ეს ეტუჩები დაწყობილი ვიცი ტუჩებით როა ეს ბარამიძე დიდი ერის მოამაგე გამოდის რომელმაც ბიჭო ხალხი ჩახოცეს იმებში რა ქვია თავად სახლებში აი რა რა მივიღე ჩვენ რა არა ვარ მართალია მაშინ ეს ძალიან საშინელებაა რა ძალიან ეხლა რა ვაწეს ბატონ დათო თქვენ სანამ პოლიციაში სახლებში სამუშაობდით საერთოდ თქვენ სად დაამთავრეთ ინსტიტუტი მე პოლიტექნიკური ინსტიტუტი დავამთავრე ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ ჯარში წავედი დიახ იყავი ყაზახისტანში ატომურ პოლიგონზე, მე დავბრუნდი სამოქალაქო სამსახურში. იყავი ხეთქისა და ხის დამამუშავებელი მრეწველობის ავტოსატრანსპორტო საწარმოში, მე MVD-ს სისტემაში და მე რიგი მთელი იერარქიები გამოვიარე, დაწყებული უფროსი ინსპექტორობიდან სამართლოს უფროსის მოადგილებამდე. ერთი ამეხსენი, რა მუხლით გასამართლებდნენ და რა მოგიყენეს თქვენ? მუხლი ასეთი იყო ხოლმე ჩემი ფრიდონის ჩემ ფრიდონს გამოეკიდნენ ხა პატარა თუ გვაქვს ამის დრო გეტყვით რომ ეს მოყვები ვერ მაქვს საგანხსელოს ფიდა ფრიდონი როცა მინისტრი იყო ფრიდონი თავისებურად პირდაპირია ყველა დამხები კაცი არ იყო მე ვიცი როგორ ვიცი ეგ ამბავი მე ესე ვიცი რომ მისი ნამდვილი წარმოშობა
მისმა გაზეთ მის სადიგა დაკვირდება რომ გაზეთმა გამოაქვეყნა როის ის ჟვანია იყო როგორც მე ვარ ახლა დადიანი კვირის ფოსტაში ესეთი პუბლიკაცია გავიდა ესეთი ცენზურა რო არ გაუვლია ესეთნაირად გამოვიდა დღის აშკაროზე და გამოქვეყნდა ყველაფერი რო იყო სომეხი ამბავი და მაგრამ ახლა მე ერთ ამას გეტყვით შენ იცი რომ აი ხო დევნი და მის ძმას ყველაფერი ერთ ვერათქვევინებ ძვირს ამას იმაზე ჟვანიაზე იძახისო ნუ ახლა ძალიან ცუდი არა აი არ შეიძლება ეგეთ არა ახლა უყურე ჟვანია იყო ძალიან ტყვიანი კაცი უდაო ჩვენი კაცი ერთ-ერთი უძნელესი პიროვნება ახლა შენ რა შეიძლება თუ ეგეთ ამები არ მიყვარს ის სომეხია ის ოსია იყო სომეხი რამოკლა კაცი იყო და არ შეიძლება ამითი ვაღიზიანებ ვიღაცებს რაღაც უბედურება რა უფრო ჯობი ამიჭო მაგალითად სომეხი იყო მაგალითად არუთინოვი და გახდა სამიკიძე ერთი ქართველი ხო შეემატა ქართული გვარის ერთი ორი ის როცა თაობა როცა რა აღარავის აღარეცონება რომ ის ნამდვილი სამიკიძე არ არის ხო არა რა მართალი შეგემატოს რა ქართველი ქართველობა და ქრისტიანობა ეს კულტურა არის და რწმენა არის და ეს არ არის გენეტიკური მემკვიდრეობით მოცემული რაღაცა განსაკუთრებული პრიორიტეტი ხო ხო ჰერცოგებაზე და გრაფობაზე არ დევ თავს ხო აბარა ადამიანებია ვიცან ადამიანურ ურთიერთობებში გავიზარდეს საქართველოსში გავიზარდეს საქართველოსში ვიზრდება და ქართულ კულტურას მიიღებს ის ყველა ქართველია რომ მოკარგო ძალიან ძალიან კარგი ხალხი ცხოვრობს საქართველოში ახლა სარისი თქვენც არმესთვის გეთახმები გივი როდესაც ჩვენ ნაციონალობის კუთხით თუ ვიღაც ამას აკეთებს ის ხალხი საზოგადოების სიკეთის მომტანი არ არის არა რა თქმა უნდა არეულობის მიღო ეს რას ლაპარაკობ მე ბატონ დავით მე ისე მომხდა რომ მე პარლამენტი წევრი ვიყავი და მე სალაპარაკოდ არ მემიშვა ზვიანი ზვანიამ რომ ეს ფრიდონის დავალებით არ იყო გაკეთებული და ეს შემთხვევით რედაქტორმა გააკეთა ნუ აქედან ამითვალისწინეს ფრიდონი აითვალისწინეს და მე ისე მომხდა რომ მე ორჯერ არჩეული ვიყავი მარტვილში დეპუტატად არჩეული ვიყავი და მე დავთვე ფრიდონ ახლა შენ იყარე მეთქე კენჭი მე ახლა არ ვიცი რა დოზითა და რა სიგძე სიგანით ვიყავი მაგალითად ნორმალური დემოკრატი მარტვილის რაიონში მაგრამ ისე გავაკეთე რომ ფრიდონმა გამოიმარჯვა აშკარად გამოიმარჯვა არჩევნებში მაგრამ ისე მოხდა რომ თქვენ გამოგიძახეთ და გითხრესო უნდა დათმოს შენ ფრიდონს გამოძახებას უკეთებდნენ რაღაც ცოტა დამშორდებოდა მარტვილის რაიონში არჩევნების პერიოდში უკვე შეო დამთავრებულია რაღაც უკვე ითვლიან ხმებს ხო და უკვე ზარი მოდის რომ ფრიდონ შენ მიუხედავად ახლა გამარჯვებული ხარ გამოგაცხადებენ დამარცხებულად და შეეგუე ამ ამბავს მე არ დავთმე არც ხალხმა არ დათმო არ დათმო და მე აეწყო ყველაფერი და მე ახლა მუხლი მომიყენეს მე ეს ხალხმა ეს საოლქო სარჩენო კომისიის შემადგენლობა არ გაუშვა შენობიდან ხო და ამას ხელმძღვანელობდი შენო მეტნაკლებად მაგრამ მე დაწვეს არა დაწვეს მე უკიდეს ცეცხლი და მე პირადად მიმიყენეს ასეთი მუხლი რომ ესე იგი თავისუფლების აღკვეთა ესე იგი აღუკვეთე თავისუფლება საოლქო სარჩენო კომისიის მთელ შემადგენლობას 8 12 საათის განმავლობაში და ამის ამ მუხლით ბაბილაშვილმა დაადო პატრონიჩემ რეზოლუციას ესე იგი სანქცია გამოწერა და ნუ ახლა დანარჩენი შენ იცი მე წამომიყვანეს, ვიცოდი რომ ამ დღესაც წამომიყვანდნენ, მაგრამ ეს ძალიან ულამაზოდ გააკეთეს, ძალიან ულამაზოდ. არ იყო საჭირო ეს გასაკეთებელი არიყო. ვისაც უომია, ვისაც უშრომია, იმას დაიჭერენ და ვინც კიდე გაიძვერა იყო, ის კიდე დამჭერად გამომგვევლინა. დღესაც იქ არიან. ხამის 4 საათზე რომ მოდიხარ ახლა გამჩევი ვიყავი, თუ გამჩევი ვიყავი, მე გავიგზავნე ფრიდონი გავუშვი, ხო? მე თავისუფლად თუნდაც ახმეტაში და პანკის შევაფარებდი და შემ სამეგრელო შევაფარებდი. მე ძორება ახმეტის მილიციის ჯუმბოს იყო ახმეტაში ამას არ შეიპარებდნენ. მაგრამ ხამე ესეც გულსადგენია რომ ყოფილი პოლიციის უფროსი და ისევ პოლიციის უფროსი მოდის ახალი და მოკანკალებული მოდის აი მე იძულებული ვარ და ნუ არაფერი იძულებული ხარ ხარ კი ბატონო მეთქი და მე გამოვყევ. გამოვყევ. მაგრამ განშორება ეს არასოდეს არ დამავიწყდება დედის განშორება დედაო სანამ სინათლე დავარდებაო ეხლა სინათლე მოვაო სიბნელეში წადი დედაო და აი იქიდან მოყოლებული მთელი ჯოჯოხეთი გამომატარა ფრიდონის არჩევნებზე 4 ჯოჯო 4 თვე და 11 დღე ჯოჯოხეთი გამომატარა მოკლედ ესე იგი სპეციალურად ხო პირველი სასამართლო პროცესზე ჩემი ადვოკატები ჩემი ადვოკატი შოთაშვილის შალვა შავგულიძე იყო და ძალიან წესიერი კაცია მაგი ესე იგი შეიძლებაოდა ჩემი ამკვეთი ღონისძიების შეფარდებასთან დაკავშირებით პირველი სასამართლო პროცესზე შეიძლებაოდა ჩემი სახლში გაშვება და მე არ გავიქცეოდი მაგრამ ესე იგი პირველი მერე ნუ სააკაშვილი რომ მიუვარდება ახლა კალინის რაიონის სასამართლოს თავმჯდომარეს რომ არავითარ შემთხვევაში ეს უნდა დაბიჭიროთ არავითარ შემთხვევაში ნუ დაბიჭირეთ ახლა ნახეთ რა ხდება უყურებ ტელევიზორში
ბოლო ვარიანტი, ბოლო მომენტი. კონსული საკონსულოში შევარდნენ საქართველოს საკონსულოში უკრაინაში. არის თეგამბები? აი ხა გადმოსეს ერთუჩი. და იძიებენ იმ საქმეებს, თორსა სააკაშვილი იყო მაშინ პრეზიდენტი საქართველოს. რა ხდებოდა საკონსულოში უკრაინაში, საქართველოს საკონსულოში. Ну, მიუვარდა როგორც იცის ახლა ამ იმებს. პოლიციელები ასე მასკებში ამბავი. მიუვარდა იმათ, გაეთრიეთ აქედან თქვენაუფლება გაქვთ საქართველოს საკონსულოში. ის ეს ნუ მთელი ამბავი ატეხილი რა. ძალიან დიდი ამბავი, ახლა გადმოსცეს აი ერთი 9000. Ну, არეული აქვს სიტუაცია, კიდე კარგად არებს ეს კაცი კიდე. კიდე კარგად არებს. ბაჭო, პირველ დაპერესპირება თქვენი ზებართვისება უყვები. თქვენ გახსოვთ სააკაშვილთან დაიწყო მაშინ, როდესაც ფრიდონი უნდათ მოიხსნათ თავისვე განცხადებით და მოაწყო პირდაპირ ჩართვით სააკაშვილმა პარლამენტში მის საქმიანობის განხილვა. და იქ მოიწვია ჟურნალისტები, სხვა შორის თქვენც იყავით, ის იყავე. ხო და მე გამოვედი იქიდან გამომდინარე, რომ მე ხა კომუნიკაციების საკითხები ინჟინერია მე თვითონ კარგად ვეცვი და ისეც კარგად ვიცოდი რა რესურსის მქონე იყო ფრიდონი. ო საუკეთესო ინჟინერი კომუნიკაციების ბრწყინვალებს ოდნა უზარმაზარი გამოსწელება და მე ვთხარე კი მაგრამ რაღამაიძამა ფრიდონიდან იწყებთ თქვენ სხვა მინისტრების ხო ყავთ თქვენ მოსახსნელი რომლებიც მართავს კონკრეტ არაფერი არ უკეთებიათ ქთამის გარდა მეთქი ეს ის პიროვნებაა მეთქი ვინც ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა დაიწყო მეთქი და ყველა გასწრდა მესვენდა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა მარტო ტერიტორიული მთლიანობის აღდგენით კი არ იწყება ტერიტორია კი არ არის ინფორმაციული სივრცე ინფორმაციული სივრცის აღდგენა მე ვთვარი პირველი ნაბიჯზე გადადგა მეთქი ფრიდონმა როდესაც აიძულა მეთქი აფხაზეთის მხარე რომ შემოსულიყვნენ საერთაშორისო კავშირში თბილისი და თბილისიდან გადიოდნენ მერე შემდეგ. ეს იყო უდიდესი გამარჯვება, რომელსაც მან თავისი ურთიერთობით მიაღწია. მეორე, მე ვთქარი, ომირო იყო მეთქი, დახტოდა მეთქი, ბოძებზე ძრებოდა და გაწყვეტილ მართულებს თვითონ ამაგრებდა, რომ კავშირი აღედგინა მეთქი ჩვენ ჯარებსა და ჯარისკაცებს შორის მეთქი. მესამე, ჩვენ რო საერთოდ ტელეფონი არ უწოდით, რა იყო და ესე იგი წარმოდგენაც არ ქონდა პირველმა ფიჭური კავშირები და დღეს რო თქვენ ერთმანეთს ელაპარაკეთ, ფრიდონის დამსახურება არის მეთქი და მეოთხე ან ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ სხვა შორის გამსახურდია მოაწერა კაბალურ ხელშეკრულებას კოსმოსური სატელიტური კავშირების შესახებ. სადაც ჩადებული იყო ასეთი ნორმა, რომ ერთ-ერთი ფირმა იყო შემოსული უცხოეთის სატელიტური კავშირების და თუ ესე იგი აქედან დავრეკავდით ჩვენ, სადღაც 10-20 დოლარი ღირდა ერთი წუთი და ამავე დროს ხელშეკრულებაში იყო ასეთი პუნქტი ჩადებული. რატიფიკაცია ვერ მოასწრეს. არც ერთ, არა მე გეტყვი ჩემ იმას და მე თქვენ უფრო მეტი იცით და არც ერთ ფირმას უფლება არ ქონდა რომ აქ ეწარმოებინა სხვა სათანადო კავშირების განხორციელება, ანუ მონოპოლისტური პრინციპები იყო განხორციელებული და მაშინ სხვა შორის თვითონ მიშა სააკაშვილი იურისტი იყო და ახლა გასაგებია და იქირა ამ ფირმა და ლობირებდა რომ დარჩენილიყო ეს მონოპოლისტური კანონი და საერთოდ ეს რომ დარჩენილიყო საერთოდ კომუნიკაცია საქართველოს და ეს ყველაზე მომგებიანი საერთოდ ფრიდონმა ეს პრინციპში არა მარტო დაარღვია, არამედ გააკეთა კიდევაც და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე გამაღიზიანი. აი ეს ოთხი ფაქტორი ჩამოთვალე და მე მაგის შემდეგ დაიწყო ჩვენი აი ესეთი და ისაბოლოოდ სასამართლო გადაწყვეტილებით ამერიკაში მოუგეს. სასამართლო გადაწყვეტილებით ამერიკაში მოუგეს აი ეს ექსკლუზივი. აი მე უბრალოდ მოვხევი ის მასში ბრძანდებოდი და აქედან დაიწყო. მე რა მინდა ვთქვა რომ ესე იგი ძალიან დიდი დამსახურება აქვს რა თქმა უნდა მას. თავისი საქმე იცის. თავისი საქმეებიდან გამომდინარე აქვს გარკვეული შესწავლებით, იქიდან გამომდინარე რომ სამწუხაროდ ის ურთულეს პერიოდი იყო და მისი ხისტი ხასიათი და რა მეტუმეტეს როდესაც უკვე ასეთი ძალაკი პირისპირდება და უკვე სხვაგვარად საშინელი ძალა უპირისპირდებოდა და თვითონ მე ყველაზე ძალიან რა მომწონს ოქროაშვილის ამ ეპოქის აი ფორმულირებაში რომ გამოვიდა და სიმართლე ადამიანს ვერცხებ სიმართლე სიტყვი ეს იმასთვის რომ შენ ამუსი გაგაჩნდა ოქროაშვილმა ერთი სიმართლე თქვა რომელიც აი მის ცხოვრებას რაღაც ახალგაზრდები ყავითო ხო ოქროაშვილმა ერაკლე პროკურორმა ყოფილი ჩვენ ახალგაზრდები ვიყავით და რატომ მოგვეცეთ ასეთი თანამდებობა ჩვენ მზად არ ვიყავით და თავში აგვივარდაო ხო დაი სწორედ უბედურება იმაშია რომ აი საერთოდ საზოგადოება და თაობა შე რა ხდება იცი არავინ არ საქართველოს ლოკეთი ცუდი რამე ის ჩემი ძმა კაცია ის ჩემი ძმა ის დეიდაშვილი ის ჩემი ამხანაგის არ ეგრე არ შეიძლება აი მე ახლა ჩემი ოჯახისთვის
რაც მე ნუგზარ შევარდაძემ გამიკეთა და ცეზარ შევარდაძემ ცხოვრებაში არავის არ გაუკეთებია ამდენი სიკეთე. და არის კიდე ლადო კვარაცხელია, ვაშკაცესი კაცი, ჩემი ჭუტა წერეთელი და ვანო ჩარტი. ეხა მე რაღაცას გეტყვი. იყო ანტონ ინგოროყვა კიდე ეხა. კი. რაღაცები მოვიდა მაყაძა, მე ძალიან მიყვარს ანტონ ინგოროყვა. ძალიან. მაგრამ მე ფონეს გეტყვი. აი მე ხო ცეზარა და ნუგზარამ რომ თხოვოს ყველაფერს გავაკეთებ მაგათ გულისთვის, იმიტომ რომ მე ვარში ვარ სიყვარულში მაგათთან. მაგრამ ძმაო, ყველა განაცემში ვიძახი. მაგის ბიძა ჩემთვის მიუღო ეს გენიოსი კაცი. ყველა დროის სტალინის შემდეგ უძლიერესი პიროვნება. მაგრამ რასაც ედებიან ასავალ დასავალის ფუძლებზე, ყველაფერს ვიზიარებ, რომ ყველაფერს შეგარი დამნაშავე რაც მოხდა. გამიგე, აი რასაც გასხვით გოლა პირველი პერიოდიდან არის გამომდინარე. ეხლა რაც ხდება, ყველაფერში პირველი პერიოდი. გამიგე, რა შეასახა. ეხლა მისვინე. არ უნდა იყოს, მე ხო შემიძლია იმათი ხაცრით, რომ ნუგზარა ძალიან მიყვარს და ცეზარა და ძალიან კარგები არიან ორივე. მე ხა ბიძამისი მაქო და ვადინო, ვერ ვაკებ. იმას ყოველთვის ვიტყვი, რომ ეგეთი ძლიერი პოლიტიკოსი მსოფლიოს არ ყოლია იმის შემდეგ, სტალინის შემდეგ. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩემთვის არამდადებითი პიროვნება იყო, რომელსაც საქართველოს არ ვიცი უყვარდა თუ არა. მე მგონი რომ ზურდა. Ну მე ეგრე წამს. და რაც წამს, იმას ვამბობ. და არ მერიდება, იმიტომ რომ ისიაც გეტყვი, იმიტომ რომ შენ ჩემი ძმა კაცი ხარ. მე შენ იმას ვერ შეგიქებ და ვერ გადიდებ. მაგრამ მე თამას ვიდავ, შენ ჩემი ძმა კაცი ხარ, შენ გულზე შეიძლება თავი გავწირო. მაგრამ ისაც საცხელი უნდა ითქვას. ჩვენთან საქართველოში ძმაო, სიმართლისგან ძალიან შორცავართ. და ყველა ვიღაცის გულისის ვიღაცაზე გაჩვენებული. იმიტომ მოიყვანე მე ეგ ფრაზა, რომ ისე მომეწონა, რომ გაოგნებული დავრჩეს ეგე. აქედან გამომდინარე, არც ერთი ადამიანი, იგი ყოფილი მთავრობიდან, ახალგაზრდები იყო, რა მოხდა ხა მე, რომ შეესტომა დამეშვა, გამოსულ ვარ და თუ რაღაცას დავუშვე, ბოდიშსაც მოვიხდი და თქვა, ეს კაცობა ვაშკაცობა იყო, ბოდიშის მოხდა, ეს უფრო მეტი ვაშკაცობა. ო, მაგრამ ჩემო კარგო, ეს როცა შენ შეცომას აკეთებ ჩემთან და ამასთან. ერი სინაშე რო შეცომას უნდა ერი რიგუკება შენი შეცომის გულისთვის. მე შენ ბოდიში აღარ გიჭვენე. კი, მაგრამ ბოდიშაც არ ეხტია ამაში. ეს არა, არა, მაღაზე მე დათაყვებდი რო, კარგია. აი უბრალოდ სატკენის არ ეხლა იგი ამთავრობასთან მემართებაში არა, არის რაღაცა სერიოზული ესეთი მომენტები რომ ადამიანი უნდა გამოვიდნენ და თქვა, რომ ეცეთ რა მე ბოდიში ვიხდი, მეგონა ესე, მაგრამ აღმოჩნდა რომ სხვა იმასთან მქონდა და ბოდიში მოიხადა. ეხლა ამით ქვეყანას არეშველება, მაგრამ გულს ხო ესე ამონება. აბარა შულის გამოთქვა მე 4 ჯერ ვახსენე პირდაპირ გადაცემაში. ესე იგი, მე სიამონა რომ ადამიანმა სინანულის გრძნობა რა თქმა უნდა, და ეს არის ვაშკაცობა თორე. აბა თვალების ამოთხრა და იმას იგი ფოლიგანსაც შეულ. ვაშკაცობა ეს არის რომ შეხვდები რომ არასწორად მოიქეცი და ნამუსი გეუბნება რომ ბოდიში უნდა მოიხადო. ბიჭობაში ესე არის ხო ჩვენ ბიჭო? შეგვეშლებოდა გეთყოდა უფროსი რომ არახარ და ბოდიში მოუხადე. ძალიან კარგი, კაცურად მოიცა ბოდიში მოიხადე. აბა ბარამიძები და ისინი უნდა ნახო. ახერგებებიან ო. და იგი ბიზნესს უმაგას არეუბნება, გამოდი და ბოდიში მაინც მოუხალს საძლო, მაგრამ ჩვენში დარჩეს ბიზნესსაც ბოდიში ახო საფრთხეა. ალბათ მოიხდეს, იმიტომ რომ ახლა ხომ განაცხადა რომ მე რაღაცა მინდა გამოაქვეყნო თავის შეხედულება, იმიტომ რომ გადახედა თავის ნამოყვაწას, ფაქტობრივად მას მსგავსი ავტორიტეტი არავის არ ქონია საერთოდ უწმინდეს. მაგრამ ერთი რამეა რა. მაგ ყველა ავტორიტეტზე დიდი ავტორიტეტი საქართველოს კერძო თბილისში. დაემსახურ ავტორიტეტ თავის კაცობით, ჯერ შესახედავად შორაშაგულდეს და ერთანიან. ლამაზი რაღაც მშვენიერი და ნიჭიერი. აი კაცობის პირველი, აი პირველი მამაკაცი საქართველოში, ეს არის ბებერი ჭია რო იყო ჩვენი ის რა ქვია. ბებერი ჭია. ქალაქის მერი ბებერი ჭია. ჭია ბერაშვილი. ეს მომხიბლელი ვაჭკაცი. ხო დატოვა. ეს საზიდება ხო სამარადისო დატოვა თავის თავი. თბილისის ისტორიაში როგორც ნაგალუმა და საქართველოს ისტორიაში როგორც მოღალატემ ქართველი არის. კაცი რო იმას ეტყვის ქალაქის მერი, რეების თქვა, ქართლის დედაზე მან და საათი რო არ უყარს საათი რო არ უყარს კიდე ეს გაფუჭო ჯერ რა საკავს. მაგრამ ყველაფერი სწორად ხდება. როგორ შეიძლება მაგ შესაძლებლობის კაცი სხვანაირი სულის მატარებელი იყოს? ყოველთვის შეუძლებელია. ეხლა ესეთი საუბარი წავიდა საფრთხეებად და დავით რომ პრინციპში ჩვენ აი ამ გადმოსახედიდან ხო
ყველა ალბათ ბოდიში უნდა მოიხადოთ იმ თვალს არის ეს რომ კი ზოგი ვაკეთებდით რაც შეგვეძლო ერთხელ სხვა შორის კომუნისტების პერიოდში საბჭოთა კავშირის დროს ესეთი ის იყო უნდა გამოსულიყავი და ატესტაციასავით იყო რომ შე უნდა ჩაგებარებინ ჰანგარიში საზოგადოებისათვის ანუ იმ ჯგუფისათვის სადაც შემუშავდი რა გააკეთე ქვეყნისათვის ხო და ნუ ეხლა ახალგაზრდა ვიყავ ეხლა რა უნდა მომეყოლა რა ახლა მეყარდა გულაობაც ისე რა უნდა რა გავაკეთე აღმოჩენები და ეს მე ამ ქონა გაკეთებული არც ნაწერები და არაფერი და მე ვთხარი მე მეთქი ჰიპოკრატეს ფიცს მიუყვებოდი ყოველთვის მეთქი და არაფერი არ მემნია მეთქი ქვეყნისათვის გამეგე და ყველაზე სწორი კითხვა იყო ისა პასუხი აღმოჩნდა ჩემი რა ხო და მართლაც არიან ადამიანები ვინც თავის ცხოვრები თუ სიკეთე არ გაუკეთებია დაუშვათ ქვეყნისათვის თორე ადამიანებისათვის ქართველებს ყოველთვის სიკეთის კეთების რეჟიმში არიან და ვარ კიდევაც მეგობრები იქნება თუ უცხოები ეს ჩვენ გამცემი ხალხი რასაც გასცემშენია რაც არა დაკარგულია кай ბიჭაო რასაც ჩაოლოს ხარეს ქართული სულისა და თბილისური კულტურის გამოხატვა არის ხო და ყოველ შემთხვევაში ის ადამიანები ვისაც მართლაც ქვეყნისათვის არ უნია რატომ არ უნდა ჩანდნენ ეკრანებზე რატომ არ უნდა დაუჭიროთ ხარი რატომ არ უნდა მოხდეს მათი რაღაცა წამოწევა რომ ესე იგი აქტიური მონაწილეობა მიიღონ ჩვენი საზოგადოების დემოკრატიულ ამხელა გამოცდილება ეს იმათ რო ჩარეცხვა მოინდომებს ხო ფაქტიურად თვითონ რაღაცა გეტყვი როგორ ზეობენ ჯერეს ნადარეიშვილი თუ რა გვარია ეს გივი თუ რაღაც აი იმის მინისტრი იყო განათლების წერებს ცანცერ წერები როაკეთ. დაგვარია ეგა ნადა ნადარეიშვილი თუ განათლების არა. ო განათლების მინისტრი? არა. რა კაცო? მე იყო. ქართული გვარით როა კაცო. წერებიანი ეგ იყო. აა კარგი კაცო, იქამდე იყო მინისტრად კაცო. ვაინე საშინელება რეებს ლაპარაკობ. ა ნოდია ხო? ნოდია, კი, ეს კლიანაძერები როგორ ეძიძება ქართველი ერი, როგორ ეძიძება ქართული სული, ეს შემოგდებული აგენტი ეს ბიჭო, აუ. და სპეციალურად არიშეს იმიტომ მინისტრად. ალბათ თუ შეფარებული იქნებოდა ქართულ კულტურაზე და იმაზე, მაშინ როგორ ჩარეცხავდა ინტელიგენციას, რომელიცაც ძიდგა მთელი საქართველო, ხო? აი ამაზე გეტკინება გული და ეხლა სხვათა შორის, ეხლაც, ხო? აი ხო, დღე ჩვენ თარო, ჩვენ მოვიყვანოთ, ხო, თარო. ჩვენ მოვყავთ. აქედან გამომდინარე, ესენი ამ ესენი ცდილობენ ჩარეცხონ ჩვენი თაობა, ჩვენი. ოღონდ თავის უყურადღებობენ. კი არ გავნებენ. დეტალი გვანო, გაგვაღიზიანო რაღაცა. ისინი ერთის ხო კაცს აკეთებდნენ, იმიტომ რომ გვიტებდნენ სიტყვაზე, ხო? მეც დამდებდნენ სხვა ჩვენ დასაჭერად, просто ვერ ჩავივიდა, თორე მეც დამდებდნენ. ვიცი, მე მაქვს ინფორმაცია ადეჟი, სადაც შევხვდება, ადეჟი ხეთქი დაულეცავ. მე ყველათ არ ვიცი, თუ შევხვდა სადმე. ანა კან უცხოეთში, ხო? ეს უნაძირულესი პიროვნება გამიგეს, ეს ვაჭარი გამიგე, ვაჭრობდა აი ელემენტარული შენობები, თუ არ ჯეროდა მე და მე მითხრე თვითონ იმ გუნდის წევრებმა, ვიც ესწრებოდა ამ ვაჭრობა და ასეთ რაღაცებს ხო და ეხლა წარმოგიდგენიათ რა დღეში ვართ რომ ფაქტიურად ყურადღებას არ აქცევთ ჩვენ თაობას ესე იგი ახალგაზრდებს ჩვენ ხარს უჭერთ ყოველთვის ახალგაზრდებს ის ხელა სიბრძე და გამოცდილება არ აქვს რომ ასეთი ურთულესი ქვეყანა მართო მაგიგი არა სტალინი გააქცევს და იქიდან დაიწყო მე ესე იგი მთელი პროცესები და გაღიზიანებული და შურიძიება მთელი იქიდან წამოვიდა რომ ქართულობა დედა აგინეს და აქედან გააგდეს და ვაფშე არ გაუკეთეს ხო და დღესაც ფაქტიურად ყველაფერს აკეთებ რომ ჩვენი თაობა დილში მოექცეს. რატომ? რატომ? ციკეთის გარდა რა გავიკეთებია ჩვენ? ჩვენ თაობას. იქ იყვნენ მეკთამე, მაგრამ ვის პარავდნენ? საბჭოთა კავშირის ბიუჯეტს პარავდნენ. თქვენ ხوار პარავდნენ, ხალხს ხوار პარავდნენ, ხო? ააშენეს ეს ქვეყანა, ხო? მერე მათი შვილები არიან დღეს მთავრობაში. საიდან მოვიდა მათი ფულებით, ხო? იგი საბჭოთა კავშირის ბიუჯეტიდან მოპარული ფულებით, ხო? აი, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყურადღებას რო არ გვაქცევენ, ხო? და ყველანაირად რომ ესე იგი, ვითომ არც არსებობს ჩვენი თაობა და დღეს აქცენტი რო არის ანელი 2030 წელს ესე იგი მოხდება სასწაული და ქვეყანა გაფრთხინდა ჯერ იქამდე მიაღწევს ვისაც ეს გაფრთხინება უნდა საერთოდ ევროპა იქნება საერთოდ ცივილიზა ეხლა თქვენ რას ფიქრობთ აი როგორ უნდა მოხდეს რომ ახალგაზრდობა და ჩვენი თაობა ყოველთვის ხიდი იყოს ამაში იყოს ქართული სიბრძნე ასაკის პატივისცემაში იგივე მე ვიტყოდი აი ბერი ბერი საიდან მოდის სიტყვა ბერი
ხო? სიბერიდან. და სიბერიდან, გამოსილებიდან. სიბერიდან, იმიდან, ამიდან და ეს ის იყო, ხერხემალი იყო, ქართველობის, გაგების, კულტურის რაღაცები და ესე იგი, ამათაც გადაუსვეს ხა. ნახეთ თარობაში, სად ნახავთ, აგერ ჩემოგი, რამდენი ქვეყანა გაქვს, მთელი სოფლიო გაქვს მოვლილი და ყოველთვის უყურებ შე რა ხდება ქვეყანაზე და შე. გინა ხავს 27 წლის ministrები უცხოები. გინა მაგალ ამაგეც რა, ფერი სოფლიო მაგვ მოვლილი. და ყველაზე დიდ პატივს ვცემ აფხაზურ ტრადიციებს. აი წარმოგიდგენია, მთელი მსოფლიო მოვლენი მაქვს. და აფხაზეთში, როგორ იციან მოხუცის პატივის ცემა მამა. ყველა ფერზედგება. დედის. როგორი აი აფხაზურ ა გაინასკერდა აფხაზები რა ზონა მიყვარდეს ძმაო. დღეს ჩვენ იმას ვეზიზღებით, ხო? არც რა მიყვარდეს ისეთი, შეგვიყარებენ ჩვენ. მეყარება ისეთი, იმიტომ რომ უფოსთაობას ხო ჩვენ არაფერი ხო, ჩვენ არაფერი გასაყუფი არ აგვაქვს მაგათთან. მაგრამ აი კაცო დაიძახე რა აფხაზურის რეჩეულებები მოგწოს. ეგები გადაიღო ძმაო და მამას პატივიცეთ, ბაბუას, ბებიას, დედას, ქალს პატივიცეთ. რაღა დიდ, რაღა იმას იღებთ რომ ერთ-ერთ ეხლა ტელეწამყვას მე 5 დღის წინ ფერვა მიჭემა იციან 2 სალი ტრუსიკი ვიყიდე, ერთი ბიკინი და ერთი ტანგა. და ერთ-ერთ მამაკაც ტელეწამყვას ძალიან ცენტრალურ ადგილზე გაუგზავნა ჩემგან საჩუქრად. გაუხარდა? გაუხარდა და საიდან იცოდი რომ ამას ხმარობდიო. მამაკაცი რომ აი ტანგას შეიცავს და ბიკინებს. ხო და შედალოცმილო. არ მინდა რა შეურაცხყოფილი ერი ვიყო და არ მინდა რა გამასხარებული. ეხლა ისრაელში, ისრაელში ჰომოსექსუალიტეტის პარადი ჩაატარეს. და უნდა გენახარ ეს წერენ ეს ვიღაც საზიზღრები, რომ ჩვენ მივესალმებით ებრაელი ხალხი. ამ ბიჭო ეს ისრაელში სადაც ბიჭო ქრისტეს, ა? სამშობლო. არა, ქრისტეს ფეხია დადგმული ბიჭო. იქ ეს საზიზღრები ბიჭო, არაც მართავენ და ყველა ესალმება ტაშის კრის. ვინა ებრაელები ესალმება? ვა, გეუბნები მეტყვი ებრაელი და ყველა და იღუპება, იღუპება, მსოფლიო იღუპება. იტალიაში პარლამენტის ხტომათა დარბაზში კაცი კაცს ეკუნება და გადაღებულია. აბა ეს. წარმოგენელი რაღაცა. საბერძნეთმა მიიღო კანონი. ეს რა არის ახლა ის ის? ის აი სანამ კავკასია გადაარჩენ. შენ კავკასი არა, ვერაფერს ვერ გადაარჩენ, ჩვენც იღუპებით. ახლა გიხარ. აი დათო ვიცი რომ ძალიან ეხმარება ყველაფერს ქართულს. არის ერთ-ერთი ჟურნალი სამეგრელი. და ყველანაირად დათო უძღავს ამ სამეგრელოს გვერდში რა. და არიან კიდე ისეთი ხალხი, მეგრელები, აი მართა, საერთოდ მეგრელი ხალხი მიყვარს რა. თანაც თამოყარებით არის კაცული თვისებებით რაღაცა ხო და. გამჭერა ხოლმე. ყველაფრით რა, ხო და. გვერდში უძღავს ამ სამეგრელოს ჟურნალს. ეხლა გარდა ისა რომ თვითონ უძღავს გვერდში, ეძებს ხალხს რო ის ხალხიც დაუდგეს გვერდში ამ სამეგრელოს ჟურნალს. გასწრებს ბიჭო, იმიტომ რატო უძღავს გვერდში? იმიტომ რომ ეს წიგნობარი კაცია და წაკითხულებს და ხედავს რომ ამ ჟურნალში ეს ყვითელი ჟურნალი კი არ არის. ვინ სატურსი კი აცვია და ვინ ვისაკოცა და ვინ ვიქმარდაცინდა. ისტორიულ მასალებზე აგებულია და შიგარის ადამიანობაზე, კაცობაზე, ოჯახზე. ძალიან საინტერესო გვერდში. საინტერესო, ძალიან საინტერესო, ძალიან. და აი კიდე აი ამ ჟურნალს სამეგრელოს და კიდე რაჭველებს უშებს ამის რედაქტორი, ქალბატონ ნინო რეხიაშვილი. ამ რაჭველებსაც ბიჭო, როგორ უძგას გვერდში, გვერდში ეს შოთა ჯაფარიძე, უდიდესი მეცნიერი, უდიდესი ექიმი, უდიდესი საზოგადო მოღვაწე, აკადემიკოსი დიდი აკადემიის. ო კელყურცვილის ის. როგორ უძგას ამირან გამყელიძე, უდიდესი მეცნიერი, ყოფილი მინისტრი. ნუ ეს რაღაც საოცარი კაცი, როგორ გული იაშვილი, როგორ უძგას დამთრობის ცენტრის უფროსი. ეხლა უკვე რას ვაკვირდები? ამ რაჭველების ჟურნალსაც რამერი ხალხი უძღავს იცი გვერდში? ერთია კიდე მშენებელი კაცია იმაში რა ქვია აი საბურთალოზე აქ ის ავტოჩალაძე ეს არის აი ხო რაც შეეხება ავტოჩალაძეს ავტოჩალაძე მთელ საბჭოთა კავშირში ყოფილ საბჭო კავშირში ეს გვირამშენის აი გვირამშენის ეს არის დიდოსტატი დიდოსტატი რა ეს იცი როგორი ცნობილი კაცი არ ნახული ცნობილი ადამიანი ინჟინერი. როგორ უძგავს გვერდში? მე კიდე აი საბურთალოს სპორტის სასახლესთან არის რაღაც ფირმა რაჭველი კაცია ესა გურგენიძეა მე ორდენიძე, ორდენიძე. რა კარგი კაცი, როგორი ეს ორდენიძე, როგორი კეთილმოსავი კაცია, როგორი სიყვარულით არის სავსე, როგორ ეხმარება ამ ჟურნალს, როგორ შეუძლია.
რას დავაკვირდით იმ ბიჭო? აი ეს ვაჭრები რო არიან. ბაზრობები, ისენი, ესენი, რაღაცა საქმესო, ან საქმესო დიტბულებს აკეთებენ რა. ო, როგორ არ უნდა თქვა, ამდოს რაჭველებაზე თავდებენ. და მანეთის გაღება არ უნდათ. აი გეკვი მაგარ რაღაცას. კარგად იცით, თქვენ რო 60 წელია უკვე მუშაობს ლობიო, სალობიეროა იმაში. კი. რაღაც ცხეთაში. მილიარდებს აკეთებდნენ თელ თავის ხორება, მათ ხო იცით დათო როგორ. ასე დღესაც ეგრეა. დირექტორი ყავთ ანგელოზი კაცი. ყოველ შემთხვევაში 4 წლის წინ აი ოქროს კაცი იყო და ახლა არ ვიცი თუ არის კიდე ძალიან კაი კაცი. მაგრამ მეწილეა, მეწილე. 100 წელი მანდარი ტოგონიძე გვარად. ერთხელ უთხარი რომ დაეხმარე რა ამ ჟურნალს მეთქიდა. რა ქნაო? გაჩხერილში ვარო. თავიდან ხო თავიდან ვიფიქრე მე მოგზიკეთებს. და თურმე გაჭედილი ყოფილა ორღობებს შორის. შენ დაлоცვილო 100 მილიარდის პატრონი ხარ. რაღაცა 200 ლარი და 300 და 400 ლარი უნდა გაგიჭირდესო ჟურნალს დაეხმარო, რომელიც შენი შენი კუთხის ჟურნალია და მთელი სული აქ შეჭადებული. ანუ ჩვენი მომავლის საკითხავია, მომავალი რო არ გაგვიფუჭდეს, რომ სამშობლო შეიყვაროს ხალხმა, სამშობლო რო შეიყვაროს, ჩვენი წარსული რო შეიყვაროს, ჩვენი ისტორია რო შეიყვაროს. ისეთ რაღაცას გადააწყდები ხოლმე ხა სამეგრელოსო და რაჭას რო ვკითხულობ, ისეთ რაღაცას გადავაწყდები პუბლიკაციებს, რომელიც მართლა არა მაქვს საკითხული და მართლა ვცნობი ვარ იმ ადგილს, იმ კაცს. ეს პატარა ბავშვები ჩვენი მომავლის აღსაზრდელი ერთ-ერთი კიდე პატარა პატარა საშუალება არის, ხო? ბატონ დავით, ჩვენ სიმდიდრე ჩვენი ერის ხო კუთხების სიძლიერიდან და კუთხების პირშო არის ხო თუ არ იქნება აი ეს კუთხები თავისი ისტორიი თავისი ნიშნულობი თავისი ბიოგრაფიები ადამიანები წარმოჩენილი ხო ჩვენ ხო ფაქტურად ისტორია რომელიც ჩვენს თვალწინ ვითარდება ეს ყველაფერი ხო დაიკარგება ამიტომ ძალზედ მიშეოს ხო ჩვენ ისტორიული წყაროები შემდეგ აი ამ ჟურნალებს ხო კლასიკურ ჟურნალებს ეყრდნობა და არა დაუშვა Twitter პრესა და რამიდა შენისა რა ქვია დამავიწყე ის სხვა მე რა ხო ამან ხო არ დაეხმარა ამ ჟურნალს და დირექტორი ხავ ძალიან ვაჟკაცი კაცი რაჭველი კაცი ისეც ის მოწილე არ არის დირექტორია ხო და ერთ თხოვეკი მცხეთაში ძალიან ვაჟკაც კაცი იორდანიშვილი იყო და მოკნა ეგეთი ვაჟკაც კაცი ქვეყანაზე არ დადიოდა და იმას უარი ვერ ეცხოვე ვაჟკაცი იყო ძალიან და მცხეთელებთან უბრალოდ ეს დირექტორი ამ საჭაშიკას ნეტა ხმერთოთ ეხ დღესაც დირექტორი იყო და მეწილე, იმიტომ ძალიან კაი კაც. იმან 200-ჯერ მეტი გაუკეთა ამ ჟურნალს, ვიდრე ტოგონიძეს უნდა გაეკეთებინა. ხო და შენ დაგოწვილო, მაინც გაკეთდა და ისევ შენი დაწესებულებიდან. ამ ხელა კაცი ხარ თავს როგორ იცხვე, შენ კაი კაცო, ყველა მიცის რომ მილიონერი ხარ და 200-ამდე და 300 ლარზე ტივი ხარო დაეხმარო. რატული სიყვარულის ჟურნალს ვისაც ფული აქვს უფრო ძუძია სამწუხაროდ და ეხლა მე რატომ აი ძუძ ვერ აყაძებ და ვერაფერს უბრალოდ არ ყარებია იმ ის ზედაპირულად არის რაჭველი რაჭა არ ყარებია სხვა არ დაკიდე იმდენად უყვარს ფული რომ რაჭა გვერდზე გადადო ხო ნუ არის ასეთი კატეგორია კრიჟანე რატო შენ არ ახარ ზმაო ამ საკითხთან დაკავშირებით მე რა მინდა ვთქვა, რომ აი ჩვენი პრესა სამწუხაროდ წამგებიანი არის, ეს ბიზნესი არ არის, ეს ქველმოქმედება არის და ერთადერთი გამოსავალი რომ ჩვენ არ ვიყოთ მარტო უცხოეთის გრანტებზე დამოკიდებული და მართლაც არ ვაპიარებთ იმას, რაც ანტიკონსტიტუციური არის ჩვენი ქვეყნისათვის, ჩვენი ხალხისათვის და არ არის ეს ჩვენი თვითყოფადობისა და ჩვენი კულტურის ინტერესებში და სახელმწიფო ინტერესებში, ჩვენმა საზოგადოება უნდა დააფინანსოს ასეთი კლასიკური გამოცდილება. თვალჭურს ამასთან დაკავშირებით მე მიმართე კიდევაც მოქალაქეს, ვიტყვი მოქალაქე, როგორც ინსტიტუტი უნდა ყოფილიყო მაგალითი სამოქალაქო კულტურის ამაღლების და აქედან გამომდინარე ბინდოდა ჩვენ რომ შეგვქრა ფონდი, დამოუკიდებელი ფონდი, რომელიც აი მსგავს გამოცემებს, ჟურნალებს, გაზეთებს, რომელიც ორიენტირებული არის ჩვენი ქვეყნის იმიჯის ამაღლებაზე, ჩვენი საზოგადოების იმ სახების წარმოჩენაზე, რომელიც ფაქტურად თავისი შიშველი ხელები და თავისი შრომი და ნიჭით საქართველოს ისტორიას და ქვეყნის მომავალს განსაზღვრავენ, რომ ესენი წარმოჩენებულიყო, તો ფაქტობრივად ჩვენ ვერაფერს ვერ მოახდია და რატო? იმიტომ რომ დიდი ბიზნესი, რომელიც საქართველოს უცხოელების ხელშია.
და ანტიეროვნული და ანტინაციონალური არის. ერთადერთი რომელიც არის ეროვნული ბიზნესი, ეს არის მცირე და საშუალო ბიზნესი. მათ არც იმდენი ფული აქვს, რომ უცხოეთის ბანკებში და ოფშორულ ზონებში გაიტანონ და არც ისეთი ცოტა, რომ დამოუკიდებელ პრესას და ასეთ ღირსეულ დაუშვათ ბესტურ გამოცემებს არ დაეხმაროთ. მაგრამ სამწუხაროდ არის ასეთი მიდგომა და მე რატომ გგონია, რომ შიშის ფაქტორი არის. იმიტომ რომ ძირითადად დააშინეს ეს ხალხი და ის რესურსი, რომელიც უნდა მიმართული იყოს დაუშვათ პრესის ნაიფერონის შენარჩუნებისათვის, მიმართული არის პოლიტიკასთან მიმართებაში და ფინანსირდებიან პოლიტიკური პარტიები, ფინანსირდებიან რაღაცა ისეთი არასამთავრობო ორგანიზაციები, იმიტომ რომ მათი ეშინიათ და ქართული კულტურის და ისეთი პრესის, რომელიც ობიექტურადაც აღავი, მათი არ ეშინიათ. იმიტომ ისინი არ კადრულობ იმათ, რასაც სხვა კადრულობს. და მე ვფიქრობ, რომ ამაში ძალიან სერიოზული პრობლემა და პირველ რიგში ბეჯინა ივანიშვილმა აი უნდა გააცოცხლოს, აი ესეთი უნდა ხელი შეუწყოს, რომ საზოგადოებაში ის მე იმას კი არ ვამბობ, რომ ფული ჩადოს და რაღაც. ერთი ლარი ჩადოს, მე ჩავდებ ორ ლარს თუ მექნება სიტყვა, ჩემზე მე სხვა ჩადებს, გივი ჩადებს, ქვე ჩადებს და რაღაცა უნდა არსებობდეს, რომ მართლაც ასეთი ჟურნალ გაზეთები როგორც ამეგრელოა, რაჭა, იმერეთი სიტყვაზე, იგივე ქუთაისი, იგივე ბიჭო, აი რაღაცა გიქნა განვითარდეს. აი ახლა თქვენ იცით ბატონო ამლეტრო რო გამოვიდა ახლა რაჭველების ქრონიკა წიგნი გამოვიდა და რო წაიკითხეს აი გამხრელიძემ ამხელმა მესიერმა შოთა ჯაფარმა ასეთვა ხალხმა იაშვილმა გაგიჟდნენ და ყველანაირად დაუდგნენ ვერჩი რო საწიგნი გამოგიშვიაო. როცა ესე იგი ამ წიგში, ამ წიგნის გამოსვების შობაში პირველ პრემიას იღებს მისი რედაქტორი, ხო? შედალოცული შვილო, რაჭველები ხართ. იმის მაგირად რო გაენთოთ და გვერდში დაუდგეთ და თქვათ რომ აი საწიგნი გამოუშვი, ან რა ჟურნალებს უშვებს. ეს რა არის? რა მოდით კაცო ამხალს? იცი რა, მე ყოველთვის ვიქობებ ამას. მამაჩემი მაგარი არიფი იყო ცხოვრების, სკოლის დირექტორი. ისე გარდაიცვალა საწალი, რომ იმის ბალიშის ქვეშ სტალინის წიგნი ედო. ამდო სტალინმა 25 წელი მისცა და გაუშვა არხანგელსკის გუბერნიაში და ჩემბეძე ამინისტია მოხდა მაშინ, რომ მოხდა და გამოუშვეს. და მეუნებოდა შვილო, იცოდე შვილო, ფული ხელის ჭუჭყია, ფული ერთ-ერთ ჯეროდა იმას ბიჭო. 200 მეტი კონტა გელფასი იმისი, რა ქვია, სკოლის დირექტორობის. და ამით რაც მე ლობიო მაქვს ნაჭამი რესპუბლიკას ეყოფა, ესე იგი საჭმელად და მჟავე კომბოსტო. მჟავე კომბოსტო დანახვაზე მეზიზღება, ალერგია მემართება. ხორცს ვერ ყიდულობდი შენ და ბევრი ტყვილი ბორში მაქვს ნაჭამი, რაც მართალი მართალ ძვალჩაგდებული. ეგეც დედას ვიცავა რა. ხო და რას ვიძახი? დავაკვირდი, ვისაც დიდი ფული აქვს, ოღონდ უბრალოდ იცი აი იქიდან რომ მოდის. თავიდან რომ ისა შეპოვარი, პოვარი რო იყო, მე პოვრის მოადგილე, მე პოვარი, მე შეპოვარი. მე უცმად მაღაზიები რო გახსნა და ისენი, ოი რა ძუნწები არიან და რა საეძები, მაგრამ აი ინტელიგენტი როა, ანდა კიდე ეცეთი არაჩოგრელი კაცი როა, რა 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 ხალხსაც გინდა იყოს. არაჩოგრელი როა. ის ვანერე, ეს ვინარი ამ ბიჭო. ალბათ მაგარ მართლა გონია რომ ფული იჭმევა აი და ერთი რა მაინტერესებს ევროპიდან რომ გვეუბნებიან ევროპისაკენ ისწავლონ რა განცემი არის როგორ არის ის ქვემოქმედება რა დონეზე არის ამერიკაში გაიხედონ რასაკეთე 90% ზემეს ქვემოქმედებას ეწევიან მილიარდელები დიახ 90% თვითონ ეგენი რამისა მივაბარო ვის იცი დემურა ყიფიანია თბილისში ერთი ვაშკაცი კაცი ჩემი ძმა ჯიმი ყიფიანის ძმა ჯიმი უჭყიანესი და უწესერესი დემურა ყიფიანს ყავს კოტიკო შვილი, კოტიკო ყიფიანი. მთელი ცხოვრება მალე ჩოულობს და რესტორანში 1000 მალეს ხარჯავს. ესე იგი, მიგაბარებთ ამ კოტიკოსთან ცოტა კაცობა რომ გასწავლოთ. ხელის გაშლა გასწავლოთ, ესე კი არა, უბრალოდ ფულის ამოღება და ისე გაშლა ხელის. ჩემო კოტე, ვიცი რა არ მისვენ ყიფიანო, მაგრამ შეიძლება მოგაყენო ეს ძუნწი ხალხი და ძალიან ხთო. ესე იგი ჩაუტარო რაღაც მასტერ კლასები, როგორია დაპატიჟო მეგობარი, როგორია ზე პატრი ჩამოსულ სტუმარს და როგორია შეიტანო აბაზი სახლი და 100 მეტრი ქუჩაში დახარჯო. აი ეგეთი ბიჭები ჩვენ ბევრი ხავდა ასტამურაჟბანდან მოყოლებული ხო სწორი ვარ? ისეთი ხერგა მე გურამი იყო, გურამი ბიჭო, ვაიმე. ესე იგი აი როგორ გითხრა რა? როგორი ბიჭი იყო იცი ბიჭო, აი ქჩერულა მასესი და დიდ ფულს შოულობდა.
და თეთას პიცა ვარ. რასაც შეულობდა სულ გაჭრილებულებს და მეგობრებში ყაჯო და გილარა საქარაიშვილი ფეხანოვის თეთას პიცა ვარ. რესტორანში რომ ვიყავით დილისთვის რომ გამოვიდოდით მე რეიტყოდა რომ წამოეხლა წავიდეთო მე კატლეტი ვჭამოთო. კატლეტი სად იცი? ელდეპოში. აუ ბიჭო, ელდეპოს აცხა დეპოს იმაში. სასადილოში. შუა ღამეს უნდა მუშაობდეს აცხა. რატო იცი ამ კაზეზე იყო გაზრდილი ბავშვები და კი მილიონები გონ შევიდოდეთ ბიჭო. ხო შეჭამდი ამ კაზეზე ამბობს წვადები და რები არა გვაქვს ნაჭამ. მერე დაუძახებდა აფიციანს ხორაფულს მისცემდა მერე შევიდოდა და რო რეცხავდნენ აი ჭუწრებს რო რეცხავენ საწყლები ხუთ მანეთზე. იმათ ჩემი თვალით მინახია ორჯერ 5-5000 მანეთი აჩუქა თითო მანქანის ფული. აი კაცი წასულია, მოთხობა დავწერე მაღაზია ისეთი, რომ არ ნახული, იმიტომ დავწერე, რომ იმსახურებდა ის. ხო და აი ესეთი გურამ დუდუჩავა, დუდუჩავა იყო ეს. აუ, ჯერ რა შესახედავი მიჩი. რა იყო? მანდა მაინც ეგ მოკნა საოპერაციო მაგედანზე შემთხვევით დაიღუპა რა. გადაუჭეს ეს ძარღვი თუ რაღაცა. თქვენ დაბაჩენი შეიძლება ეხა, ცო კიდევ кай კოტიკოა ისევ ცოცხალი კოტიკო, მაგათი გზის გამაგზელებელი. კოტიკო ყიფიანი, ყველა დაიმახსოვრეთ. კოტიკო მიჩემია უკაპეიკო. აი კოტიკოს 10 თეთრი მიჩემია თქვენ მილიარდებს. იმიტომ ის კოტიკო უკანასკნელ 10 თეთრსაც სხვას აჩუქებს. აი ესეთი ბიჭია. ხო და აუცილებლად მიგამაგრებთ მაგასთან. სია უნდა გავაკეთო ახლა. ძუმწები, ძუმკარა და ძუმწა. ა? კვალიფიკაციის შესაძლებლობა. ანდა კიდე ლადო პარაცელი რამდენჯერ მიხსენებია. ლადოს ყველაფერი წაართვეს. და დატყვეს უკაპეიკო ეს მილიონერი კაცი და საქმეკლოდ კიდე ვიძახი. ლადო უკაპეიკო ლადო მიჩელია 10 მილიონერს ვიცახართ, იმიტომ კაცია, მამაკაცაც არის დაბადებული და ესეთი ლექსი დაუწერე. სახელად დადის ქალაქში ლადო. თავის გარანტად ნამუსი ჩადო. კაცობის ხიდი ისეთი გადო. გადი და გამო. რო არ ჩატყდება არასდროს, გაიგე? აი ეგ არის რა. ქალაქში დადის სახელად ლადო. ა, როგორია? კარგი შეგვიძლია. თავის გარანტად ნამუსი ჩადო. ამიზე აი ხა ეს ეგეთი ბიჭი უნდა იყოს ზმაო და კაცაც უნდა დაენადო. რა გემასწებად? მაგრამ რაშია საქმე? არასოდეს არ ჟურნალს არ დაეხმარები თქვენ და არ წიგს და არაფერს, იმიტომ თქვენ არაფერს არ კითხულობთ. თქვენ კითხვისთვის არა გაქვთ დრო. როგორი ფულსაც არ იქნება? თქვენ არა. ფულს ათვლევინებთ და დამთვლელებს ხელებში უყურებთ, რომ ერთი თეატრი არ მოკპარონ. აი ესეთი ეგრეა და ყველა მიცის, თქვენ ახართ უწიგნურები, თქვენ საწყლებო. წიგს რო კითხულობდეთ და ჟურნალს მიხვდებოდით, რომ ჟურნალი და წიგნი ციდან არ იწერება. რო დაიწერება, მე იმას დაბეჭრა უნდა და დაბეჭას მულიჩი. ეს მისამართით ვილაპარაკოთ, რომლებიც არიან კრიჟანები. აბა ბაგადერი ძაღი, ამა თორე. აი ეს ბერბერიზის კიდე ვიძახი. თვითო ხო კაცია და ხო ეხმარება. სია მოუტადა, სია ამათ მედაურეკავ ყველასო. და შეიძლება არ აღწაგდო მეტყვი რა ჟურნალის არიო და გვერდში დაგიდგებიან. ბიჭო, შეკაიკაცო ეს თუ ესეთი კაცია. შენ ცოტა ამდენი კაცობა აღარა გაქვს. რა მოგდით? ეს ფული ხო არ იჭმევა კაცო. აი ხა ზუგდიჩი ვიყავი ზუგდიჩი. აქ საუბარია ის ფულზე ხო არა? მისმინე ზუგდიჩი ვიყავი გამგებელთან. ქალაქის მუნიციპალიტეტის იმასთან რა მერთან. აა გუბერნატორი რა ფიქრო რა დასწოინები არიან. აი დედას ვიტყვი ვაშკაცები რა. ისე შემხდნენ აი როგორც საკუთარ ძმას. როგორ გაითავისეს ყველაფერი რომ სამეგრელოს ჟურნალი გამოდის და ამას გვერდში დგომა უნდა. ამდოს საწყებს კაპიკები აქვს დამოყოფილი, ყველაფერი არის დაყოფილი, იმიდან უნდა მოაკლოს იმას. დავიჭებიდანდებენ, იმიტომ რომ ოფიცერი. დასტოინები არიან, ბიჭო, თემი ზუგდიდი აი გადავირი, მახარაძეში ვიყავი. გადავირი მახარაძეს რა ისყავს მერი ბიჭო, სიორიძე, ვაშკაცი, გუბერნატორი, უსაყარლესი კაცი. არე რა ხალხი რო ეცედი ვაშკაცები არიან ძალიან ბევრი არიან ხო არა რამდენი ძგინი არიან შეკაი კაცო რა მოგდით რა გემართებათ ჩაიხედეთ წიგში ჩაიხედეთ გაზეთში ჩაიხედეთ ჟურნალში ცოტა განათლდით მარტო ფულით ძალიან დაბნელდით უკვე და მე თქვენზე მეტი მაყუთები მინახია ჩემ პერიოდში ფული რო გაუკბდა
გრუზავიკებით გადაყარეს თავის გაუქმებული პული. შენ ხო კარგად იცით რამდენს პული გაუქმდა და დაულპათ და თაგვებმა შეუჭამეს. თქვენ თაგვები არ შეგიჭამთ, მაგრამ ბანკი გაგძარცვავთ ბოლოს და დაჩებით ესე. ეგლა რავიდა მაგაზე. ხო ჯო ნოველები ის კი გაქვს აი სახელოვან ადამიანებზე, რასაცა გასცემ შენი არაცა, მაგრამ აი სიძუნწის იმაზე ცოტა რაღაცა ბოლო დროს ხო არ? ჰა? მაგს ვაო, ეგეთები ჩირები, მაგ რაბაცელები, მაგ მაგრამ ერთი რამეც მაგ. უყურე, მაგ ესეთი მოთხობა ესა, სკუპო ივრეი, ძუნწი ებრაელი. ქართველი ქალი ბიჭო გაუბედურებული რა, ტოვებს ოჯახს და მიდის და ებრაელთან მოსამსახურეთ დგება. ეს იცხება ეს ებრაელი, რატო ეს ებრაელი, იცი, ბანკოს მოთამაშე ეს ებრაელი, მთელი ღამე იკრიბებიან, პაპიროსის სუნი წევენ, სიგარეტის სუნი დგას, დილამდე თამაში, გაიგე, თან მილიონერია და ეს ამდოს მშიერი ქალია და $500 აძლევს, გამიგე, $500 ყოველ თვე და ამ $500-დან ეს საწყალი 450 აგზავნის აქეთ. 50 იტოებს და იმასაც არ ხარჯავს. და ეს აკმევს კარგად ეს ებრაელი, ყველი კარგად ექცევა. მაგრამ ამას მაინც ეზღება, იმას ქართული საჭმელები უყვარს. და ეს მზათარი ქართულ საჭმელში ჩაუფრთოს ის ეზღება ეს ებრაელი. თან შეუხედავი ებრაელია. ეს ჩვენია დღეს. ეს ებრაელი დაუძახებს ამ ქალს ეტყვის, იცი რაც გეტყვიო? ასელარის მეტი უნდა მოგცეო, 600 ლარს გაგიხდიო ხელფას. ვაიმეო, მადლობთო ეტყვის. რა ბედნიერი ვარ, ამ 100 ლარსო. თქვენ რომელიც მე მეგობარი მყავს, რომელიც შეერი მეკდება თბილისში და ყოველთვე იმას გაუგზავნი და ისოგად. როგორ 100 ლარი და 100 დოლარი და უნდა იცხოვრო 100 დოლარი. ჩვენთანო საქართველოში მაშინის პერიოდი იყო 100 დოლარად ხალხი ოჯახებს არ ჩვენ. 100 დოლარათო შეერი არ მოკდებიან იცხოვრებენ. ვა. ეს დაფიქრდა ბიჭო ეს ებრალი და წავიდა, გავიდა მეორე ოთახში, გამოიტანა $1000. მისა ამას და უთხრა ეს წადე ხრაო და ხვალდინას შენს მეგობარს გაუგზავნეო $1000. შევიდა ოთახში ეს ქალი. ფელი ღამე ფიქრობს, რა ხარს ეს $1000 გააგზავნოს თუ არა. ფიქრობს ახლა აი მას $200 გაუგზავნოს, 800 საათში გააგზავნოს. რა ბედნიერები იქნებიან მისი ოჯახი. მე ვფიქრობ 500 დაიწოვოს, 500 გაუგზავნოს, ნუ მთელი ღამე გაიტანჯა. და დილას თავს მოერია, მაინც ადამიანობამ გაიმარჯვა და წავიდა და $1000 გაუგზავნა თავის ამხანაგს. რომ მოვიდა, იმან კითხა, რა ქენი გაუგზავნეო? და ამან ამოიღო ჩეკი და აჩვენა რომ გაგზავნა, იმან ჩეკს არ დახედა. შემოუტევდა და უთხრა: დღეიდან შენ ჩემთან ჩამაგერი $1000 გაყოველთვეო. უცბად მოუმატა კიდე ამდენი, რომ ნახარო ეს ადამიანია, რომელმაც ესე იგი სწორიც უთხრა და სწორად გადააგზავნა. ყველაფერი რა, ყველაფერი და აი რუსული სიტყვა დასწორინად მოიქცა. $1000 მის დაუნიშნა. ლასლასე წავიდა თავის ოთახისთვის ეს ქართველი ქალი ოთახისკენ. და მთელი ცხოვრება ქეჩენი და სინდისი იმის გამო, რომ ესე არასწორად იყო მომართული მისი გონება ამ კაცის მიმართ რა. ეზიზღებოდა გესმის? ამიტომ არის როცა არის ნო კაცს მისთვისებებს სიზღით არ უნდა შეხედო რა. სიზღით შეხედე მაშინ, როცა ის ამას დაემსახურებს თავი და ნორმალურად შეხედე. და ქეჯენი და სიდენის სინდისი, იმიტომ რომ ანგელოსთან მუშაობდა და ცუნწი ეგონა. მამაკაცი იყო და არაკაცი ეგონა, გამიგე? და იმან დაუმტკიცა, რომ შეიძლება ველი ცხვირი ქონდეს. და ებრაელი იყო, რომელზეც ყველა ფიქრობს, რომ ფურზე გიზდებიან და იყო დასტოინესე უღაშ კაცაზე კაცი. აი ამაზე მაგ დაწერა. მოხო გაგიმოჩი. გენაცვალო შემდეგ. ეხა. აბა ჩვენი საუბრიდან გამომდინარე მე იმას ვიტყოდი, შემოგვიგო. საერთოდ ქართველები ყოველთვის ვიყავით და უნდა ვიყოთ განსაკუთრებით კავკასიაში ყველაზე გამცემი ერი და ვიყავით გამცემი სიკეთის, სიყვარულის, იმ რესურსების რაც ჩვენ გაგვაჩნია და ამიტომაც იყო ეს ფორმულა, რომ აი კაი ბიჭი რასაც შეულობს ხარჯავსო, თუმცა ეს არა ეკონომიკური აზროვნება, სამწუხაროდ ძალიან ცუდად აისახა ჩვენს ყოფაზე და ამან გამოიწვია ძალიან სერიოზული კატაკლიზმი, მაგრამ დღეს დადგა დრო შემოდავით რომ ჩვენ მართლაც ჩვენ ქვეყანას უნდა დავეხმაროთ და
ჩვენი ქვეყანა კიდე ჩვენ ხალხს უნდა დაეხმაროს და ალბათ აი ამ თვალსაზრისით აი სიძუმწე ადამიანების ხედა რომელიც ის საერთოდ გივიღაცა ხო ეს პრინციპში დანაშაულის თვალფასია არ შეიძლება შენ იყო ბედნიერი და სხვები იყვნენ უბედურები თუ შენ გაქვს მეცი საშუალება შენს ნამოს შენ წინდის რომ მათაც რაღაცა გაუნაწილო იმიტომ რომ უცხოეთში და თუ ჩვენ ევროპისაკენ მიდევართ თუ ჩვენ ამერიკისაკენ მიდევართ თუ ჩვენ განვითარებისაკენ მიდევართ ხედავთ რომ როდესაც ადამიანები აღწევენ გარკვეულ სიმაღლებს და გარკვეულ სიმდიდრეს ესე იგი პირველი მათი აი შენაგანი მოთხოვნილება რაც შეიძლება მეტი გასცე დაეხმარონ იმ ადამიანებს ვისაც უჭირთ და მგონი ქართველებს ამის კულტურა ყოველთვის ყოლა ღერთვა მოგცეს ალბათ გეისა ის მიაკითხონ სავარგიშოთ ლადო კვარაცხელიას მაქს აქტივში და კოტიკო ყიფიანს ისინი ასავლენ როგორ უნდა გასცე რა და როგორ უნდა დაუდგე გაჭირებულ კაც გვერდში მეგობარ და ამხანა ეხლა ჩემო კარგებო დღეს ჩვენ ძალიან მაგარი სტუმარი ყავდა ვაშკაცი ქართველი რაინდული სულისკვეთების კაცი კაცმა რომელსაც ქიციციცი და ქიცმაცული სადაც სავაშკაცო იქ ვაშკაცი იქნება და სადაც საჭირო იქნება იქ მუშაც გაიქნებს და ეს არის სხვანაირი ადამიანი ეს არის სიკეთისთვის მოწოდებული კაცი დღევანდელი ჩვენი განაცემა დამთავრდა ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ორ შაბათ 7 საათზე და ღმერთმა ქნას რომ დათო ინდიასნაირი სტუმრები ხშირად ყავდეს რომ ქართულმა გენმა თავის სიტყვა თქვას არამარტო საქართველოში არამედ სოფლიოში კარგად გზადებოდეთ მადლობა